და წარმოგიდგინოთ ჩვენი არა ჩვეულებრივი თანაცამა. აი რაღაცა ის ეს როშები. წადი და მოდი. ლეტერმანთან რო შე აი დაახლოებით ეს შეგზევა მაქვს ხოლმე. და რაღაცა დღეს ესე მითხეს პროდიუსერმა რომ დაჯექი და ვაპირებდი რომ გამო. არა და რაღაცა კარგად გამოგდის რა. მაგრამ შემდეგ ნიჭიერი ადამიანი ყველაფერს ნიჭიერი ხარ შეხარ ამისი დასტური და სწორედ დათუნალა და შვილი ყავს ჩვენ ახლა სტუმრად თქო. ისე სტუმრადაც რომ მომიწვიოთ შეიძლება ერთხელ მაგრამ ერთხელ მოგიწვიეთ უკვე და მიყვეთ ახლა და წამყვანი ხარ. მოგესალმებით, მიესალმებით. ასე რომ შენ წარადგინე ახლა შენი რუბრიკა და გითხარი რაზე ვისაუბრებ. რა თქმა უნდა, ვისაუბრებთ მუსიკაზე, მაგრამ ვიდრე მუსიკაზე ვისაუბრებთ, დღეს განსაკუთრებული დღეა, საერთოდ. ალამაზი და ვიცხოვრე. საიუბილეო ვიკენდი. ალამაზი დღეა. მიკა ეგენძის დაბადების დღე და დღეს აუცილებლად უნდა მივულოცოთ ჩვენს თანამშრომელს. ვიალას, უნიჭიერეს და ულამაზეს და აი უ ნატალია ქუთათელაძეს აქვს საიუბილეო თარიღი მიულოცოთ. ვიდრეა რანათელი მზეა იმიტომ რომ დღეს ნატალიკოს დაბადების დღეა. გილოცავთ ნატალიკო და ვუსურებთ ბევრ ტაშს პირველ რიგში და სამთავრობას, სიხარულს, ბედნიერებას და ბევრ საინტერესო სტუმარს დისკოთში თუ ზოგადად პირველი არხის საეთერო ბადეში. ასე რომ ეს კიესტები მოვიშორეთ, მოვიტანეთ. ახლა გადავიდეთ მეორე ამბავზე, რომელიც ასევე ძალიან სასიხარულოა. რანინას მეხუთე საიუბილეო სეზონი იწყება. უკვე მიდის მზადება, იმიტომ რომ ეს იქნება გრანდიოზული დაგვირგვინება და შეჯამება პირველი 5 წლის, რა თქმა უნდა, გავაგზელებთ და რა თქმა უნდა. ძალიან ბევრი სიურპრიზი იქნება, ძალიან ბევრი სიახლე იქნება, რაც ყველაზე მთავარია, ახლა უკვე იმდენად ბევრი აპლიკანტი აქვს რანინას წინა წლებშიც ემატებოდა და ემატებოდა, მაგრამ მართლაც ზღვა აპლიკაციების უკვე მოდის და ველოდებით კიდევ ღია აპლიკაციის ფორმა, შეგიძლიათ პირველი არხის ვებსაიტზეც ნახოთ, რანინას Facebook გვერდზეც ნახოთ და მიიღოთ მონაწილეობა, თუ კი ხართ 8-დან 13 წლამდე და გაქვთ სიმღერის ნიჭი თქვენ და თქვენ მშობელმა. რაც უდია რომ არ ვარ 8-დან 13 წლამდე. გამოგვიგზავნეთ აპლიკაცია და გელოდებით მეხუთე საიუბილეო სეზონზე მართლაც ერთად თქვენთან ერთად ვაჩუქებთ პირველი არხის მაყურებელს და ვიწყარ მუსიკალურ ზეიმს. ესეც მოვიშორეთ. და ახლა პრინციპში მთავარი თემა დღევანდელი, სულ რამდენიმე საათით იმყოფება უნიჭიერესი ახალგაზრდა მაესტრო საქართველოში. ის სპეციალურად ჩამოვიდა ფესტივალის ღამის სერენადების არაჩვეულებრივი კონცერტისთვის მონაწილეობის მისაღებად, სადაც შესრულდება ქართული პრემიერა მისი პერეფრაზისა ფალიაშვილის საოპერო თემებზე. უნიჭიერესი პიანისტი, ვირტუოზი, მუსიკოსი და კომპოზიტორი სანდრო ნებიერი ძე არის ჩვენი სტუმარი. სანდრო, მოგესალმებით. ხო, დაბრძანდით. გვიხარია რომ რამდენიმე წუთით მოასწარი და შემოგვიერთდი. ვიცი რომ დღეს საღამოს კონცერტია და საღამოს კონცერტის შემდეგვე კვლავაც ბრუნდები მიუნხენში. სამწუხაროდ სულ რაღაც ერთი თვე არა წასული ვარ გერმანიაში, კერძოდ მიუნხენში სასწავლებლად, მაგრამ როგორც კი ამ ფესტივალიდან შემომივიდა შემოთავაზება რომ ჩამოსულიყავი და დამეკრა, მიუხედავად იმისა, რომ ბევრჯერ გადაიდო ეს ფესტივალი და აუცდით გეგმებში, მაინც ვერც ბატონ გიგა ისაკაძეს, ვერც ბატონ ვახტანგ მაჭავარიას, ვერც ქალბატონ ნინა ცაგარას ვეღარ უთხარი უარი და გადაწყვიტე რომ ესე ექსპრომტად დაახლოებით ერთი ორი კვირის ერთი კვირის დაგეგმილზე წამოსულიყავი ეგრევე და ქართველი სვენელისთვის, მონატრებული ქართველი პუბლიკისთვის პატარა სიამოვნება მაინც და ჩემთვისაც, რა თქმა უნდა. ჩვენ ამ პიესაზე უკვე ვისაუბრეთ ჩვენს ეთერში, მაშინ როდესაც მაესტრო ვახტანგ მაჭავარიანი და ქალბატონი ნინა ცაგარელი იყვნენ ჩვენთან სტუმრად კონკრეტულად ფესტივალზე ვისაუბრეთ, მაგრამ მოკლე ექსკურსი გაგვიკეთე, რომელი თემები არჩიე და რას ის მოისმენს დღეს თბილისის მსმენელი. საკმაოდ მრავალფეროვანი თემების კოლექციით დავგეგმე, დავაპროექტე ეს ნაწარმოები. არ არის საკმაოდ გრძელი, საკმაოდ მოკლემეტრაჟიანია, 10 წუთში რეალურად უფრო მეტად კონცენტრირდი. ხო, დაისის თემატიკაზე უფრო მეტად კონცენტრირდი ვიდრე აბესალომ დაეთერის, იმიტომ რომ მაინც სუბიექტურად უფრო ეს ოპერა მიჩვენია. თან ქართველებისთვის მაინც უფრო სხვანაირი დანიშნულება აქვს ამ ოპერას, იმიტომ რომ ერთ-ერთი მთავარი სცენა
და არია ამ შუა ოპერაში არის ჩვენთვის ყველასათვის საყვარელი და საფიცარი საქართველოს ჰიმნი. მე მაქვს ბედნიერება რომ მე ნახა ეს ნოტები და მინდა გითხრათ რომ არც თვითონ მარტივი შესასრულებელი არ არის. იმდენად რთულად დასამახსოვრებელ სასწავლი მიხვდით ისე რომ ყველა თემა ვიცით, ყველა თემა ჩვენთან ახლოს არის. განსაკუთრებით ერთი პატარა მონაკვეთია სულ რაღაც ორგვერდიანი, მაგრამ ისეთი ფუგეტა აქვს ჩაწერილი 4-მიანი ბახსაც შეჩურდებოდა 4-მიანი ფუგეტა ღვინო კახუროსა და საქართველოს დამისი დამალევინეს კომბინაციები რომელიც ნუ მახსოვს ფანტასტიკურად აზროვნებს სანდრო ასეთ ახალგაზრდა ასაკში და ყველაფერი მართლაც კულმინაციაში მოდის საქართველოს ჰიმნში და მე ეს ყველაფერი ორთქმება როგორც ლისტის სონატა ზუსტად რამე კონკრეტული ინსპირაცია იყო ამის შექმნის თუ ზოგადად ესე ხშირად ინსპირაციის გარეშე ყოველ შემთხვევაში კონკრეტული მუზის გარეშე ხანდახან გიწევს ადამიანს მუშაობა მით უმეტეს როდესაც დაკვეთა ამ შემთხვევაში ეს იყო ბატონი გიგა ისაკაძის დაკვეთა მთხოვა რომ როგორც წელს 150 წლის იუბილე არის ზაქარია ფალიაშვილის ერთ-ერთი განსაკუთრებული თარიღი. გზაში არ მოვიდნენ მუზები სანდრო? გზაში მუშაობის დროს. Ну, გზაში ყოველთვის მოდიან ხოლმე და ну რახან ეს ვიცი, ამიტომ არასდროს არ მიჭირს ახალ მუსიკაზე ასე ვთქვათ სპონტანურად დაუგეგმავად მუშაობის დაწყება. მოგეთ დღეს ძალიან დიდი სიამოვნება ელოდება ნამდვილი ფეერვერკი. არა მარტო სიმბოლურია რომ ეს არის ორი ქართველი კომპოზიტორის შეხვედრა სცენაზე და ერთ-ერთი აქედან თვითონ არის შემსრულებელი. ნამდვილად დასამახსოვრებელი საღამო იქნება თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის დიდ დარბაზში. ახსენე მიუნხენი და პრინციპში ამაზე მინდა ძალიან რომ ვისაუბროთ. ერთი თვეა რაც მიუნხენის ხოშულეში ისაუბრო. საკომპოზიციოთი ჯერჯერობით არ ვარ, ახლა ვასრულებ ბაკალავრიატს. ლავრეატის მეოთხე კურს. ანუ ტრანსფერი გავაკეთეთ. კი, გავაკეთეთ ტრანსფერი. ასევე მინდა რომ დავასრულო მასტერიც იქვე. და თან ჩემთვის მით უმეტეს რაღაცნაირად ზურგის გამამაგრებელია ფაქტი, რომელიც ესე იგი არ არის მაინც სახუმარო ამბავი რომ ლიზაბათიაშვილის ფონდი მიდგას ზურგს უკან. და რაც თავარია ძალიან სერიოზულ პრესტიჟულ სააგენტოსთან დავიწყე თანამშრომლობა, ამას ქვია ქვინსტრელ სეკრეტარიატ ამ გასტაი, ვისაც ყავს თუნდაც ლიზაბათიაშვილი, ასევე ძალიან ცნობილი მევიოლინე რეიჩენი, ასევე ყველასთვის ალბათ ცნობილი ლანგლანგი, რომლის ნაცვლადაც შეიძლება დრესდენის შტატკაპელეს ორკესტრთან მომიწიოს. სულ რაღაც ერთ კვირაში ჩასვლა და დაკვრა, მისი ქავერი უნდა ვიყო ლანგლანგის. და ესე ნელ-ნელა ეწყობა ცხოვრება ეტაპებად. ახლახანს გავიგე რომ ძალიან მაგარი მევიოლინეს, ჩემი უკვე ძალიან ახლო მეგობრის პირველი მევიოლინის პოსტად ყოფნის პატივი გვექნება და მე და მისი ჩათვლით კიდევ სამ მეგობართან ერთად შევასრულებთ ჩემს საფორტეპიანო კვინტეტს მიუნხენში გამართება პრემიერა. აი ესე გენ მაისის თვეში. და უკვე დავიწყეთ რეპეტიციები მიუნხენში, ეხლაც რომ ჩაუბრუნდები გავაგრძელებთ და ნუ რაღაცნაირად ტემპს არ ვაგდებ, ვთქვიობ რომ ეს ტემპს არ აგდებ კი არა, მე მგონი რაღაც რაკეტის და მეტეორის თუ გაქვს დათვლილი უკვე რამდენი ნაწარმოები? არა, ადრე ვითვლიდი და მახსოვს რომ 1-5-4 წლის წინ 14 იყო თუ 13, მაგრამ იმის მერე თან წელს ძალიან დატვირთული წელი მქონდა. წელს ერთ-ერთი ჩვენი პირველი შეხვედრა როცა იყო სატელევიზიო სივრცეში, სანდრომ 4 წლის წინ თუ 3 წლის წინ წარადგინა ეროვნული სასახლიდან მინი კონცერტების სერიაში მისი მესამე საფორტეპიანო კონცერტი და ის რაღაც 18 წელი. რამდენი წელი იყავ როდესაც პირველი საფორტეპიანო პირველი საფორტეპიანო კონცერტი ჩვენ ევგენი მიქელოვის ხო ძალიან სხვა სტადია იყო ეს, ჩემთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი მოგონება, ეხლაც არის, იმიტომ რომ ჩემი მენტორის უფროსი მეგობრის და ყველასათვის საყვარელი ნიკარაჭველის თაოსნობით გამართა ეს კონცერტი. დაიწერა 14 წლის ასაკში, 14-13, მაგრამ შევასრულეთ 2016 წელს, ესე იგი მაშინ 15 წლის ვიყავი ოპერაში. სანდრო, რამე შეცვალე თუ აი დატო ესე როგორც დაწერე? იმის მერე არც მიუბრუნებულა არა მაგას, მაგრამ მე მგონია რომ არის ზოგი ნაწარმოები რომელიც ითხოვს რედაქტირებას, ზოგი უბრალოდ უნდა დაიტოვოს ისე როგორც არის. ეხლა პირველი კონცერტი ჩემთვის ნამდვილად არ არის ჩემი საუკეთესო ნაწარმოები, მაგრამ სიმბოლურია. მაგრამ სიმბოლურია რაღაცნაირად და ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში შეცვლას არ ვაპირებ ასთან რედაქტირებას. მე მგონია რომ ჯერჯერობით ისე უნდა იყოს როგორც არის. ძალიან
ითქვა როგორც ნამდვილი კომპოზიტორი. არა, ბევრი კომპოზიტორს ჰქონდა საკუთარი ტენდენცია, რომ აი მუდმივად ცვლიდნენ. თუმცა მაინც როცა ვუბრუნდებით, აუცილებელია რომ აღმოვაჩინოთ ის თუ საიდან მოდის ეს კომპოზიტორი და მიხარია რომ გვექნება ჩვენ ეს ფუფუნება და დაწერა არ დამეზარება და მაგას მიჩვენ გადაკეთებას მიჩვენია დავამატო. წერილობაში არის ეგ ტრადიცია. შერბა ასჯერ გადაწეროს მწერალმა თავისი რაზეც მუშაობს. დეგია დიაყვებოდა ყანჩელი. ერთ-ერთი პირველი როდესაც სტუდენტი იყო საკომპოზიციოში, მაშინ რა თქმა უნდა, შენი თანა კურსელები ასრულებენ სპეციალური სიყო ესეთ გეგმიური კონცერტები, როდესაც სტუდენტებივე ასრულებდნენ სტუდენტი კომპოზიტორის ნაწარმოებს და კვარტეტი შესრულდაო, ჩემიო. და უფროსი კოლეგები, რა თქმა უნდა, მოპატიჟებული კონსერვის პროფესორები, კომპოზიტორები და იქვე ატეხესო. აი აღშფოთებული შეძახილებიო. აი შესრულების დროსო. აი რაღაცა საშინელება მოხდაო. ნუ აი ბუდუზი და აი ბოლომდეც ვერ მოусმინესო და ისეთი და ნუ ყვებოდა მე როგორ გამოვიდნენ ექსულ ხანასიძე და ბიძინა კვერნაძე დამწუხრებულები რომ უნდათ რომ აღენიშნათ ეს დღე და აღნიშნო რა თქმა უნდა არ გამოვიდა იმიტომ რომ ჩავარდა ეს ნაწარმოები და ლაღიძის წყლებში რომ შევიდნენ და წყალ მხოლოდ აი წყალის დალევა რომ უნდათ და ბალანჩივაძე რომ შემოვიდა ამ დროს და გიამ რომ შეთავაზა რომ და მას დაკვატიჟებ წყალს და არავითარ შემთხვევაში ისეთი აღშფოთებული იყო გიას ნაწარმოებით რომ არავითარ შემთხვევაშიო იბანუ თხრა და აი ესე ყვებოდა და მე ესე გაჩერდებოდა და დღეს ისე კარგად მესმის ამ ხალხის ანუ აი ჯერ იცი გიყვებოდა რომ უსმენდი რომ გეგონა რომ გუდაწყვეტილი ყვება ამ ამბავს და ბოლოს ამბობდა რომ ისე კარგად მესმის ფოტოშოპს ეს გენიალური კომპოზიტორების ხვედრია ხოდო რომ რაღაცებზე პირდაპირ ამბობდა რომ ეს ნეტარდა მე აი რაღა არ ქონდა ანუ ეს კომპლექსი რომ რაღაცა არ გამოუვიდა და ეს მნიშვნელოვანია. სანდრო შეიძლება მოგივარდეს. არა, მე მინდა რომ მომივიდეს, იმიტომ რომ ეს იქნება ძალიან დიდი გამოცდილება. შენ იმდენად ნიჭიერი ადამიანი ხარ, ნამდვილად ესე იქნება. მე პრინციპში როცა ბრამსის სიმფონიები სრულდებოდა პირველად და ბეთჰოვენის სიმფონიები, მაშინდელი კრიტიკოსები წერდნენ რომ ეს არის კაკოფონია, ეს არის ხმაური, ვერ მოვისმინე მეორე ნაწილის შემდეგ გავედი, თუმცა დღეს ამ ნაწარმოებებზე დგას მთელი კლასიკური მუსიკა და ამ ნაწარმოებებზე ვიზრდებით ჩვენს და იზრდება ახალი თაობის კომპოზიტორების მაგრამ ახლა რამდენიმე ისეთი სახელი დაგვარია ამ ისტორიაში რომლებიც მართლაც რაღაცა ერთი ეპოქის წარმომადგენლები იყვნენ ისინი კი ლაღიძის წლებში ერთად შედიოდნენ მაგრამ ჩვენთვის ისინი არიან საფიცრები და რაღაცა ერთი ისტორია მეორდება ლიზა ბათიაშვილის ფონდის ქვეშ ერთიანდება და ეს ახალი ეპოქა მართლაც საოცარი თაობა ცოტნე ზედგენინძე იქნება ეს გიორგი გიგაშვილი ანა ჭანი ასე შემდეგ და გიორგი გიგაშვილი და სანდრო ნებიერიძე გიორგი საჯაიაც ასე რომ გიორგი საჯაიაც მე და სპეციალურად ვახსენე ეს სახელები და გვარები თქვენ სულ რამდენიმე კვირის წინ ორმა ქართულმა მაშინ როდესაც ფელიმ სოფრიო გაყინულია ორმა ქართულმა პიანისტმა საპრიზო ადგილები მოიპოვეს ერთ-ერთ ძალიან პრესტიჟულ საპორტებიანო კონკურსზე და კიდევ ერთხელ იგრძელდება ეს ტრადიცია რომელიც ქონდა და აქვს ქართულ მუსიკალურ სკოლას და თქვენ იპყრობთ ახლა მსოფლიო სცენებს მოგუწევი ამ კონკურსის შესახებას და საკმაოდ რთული პროგრამა იყო შესასრულებელი არა ეს არის კონკურს ფესტივალი რომელიც რეალურად არ ტარდება ტურებად უბრალოდ 6 პიანისტს ირჩევენ თვითონ ჟიურის წარმომადგენლები ესე იგი CV-ს ვერ გააგზავნი და ვერ დარეგისტრირდები ვინმე უნდა წარგადგინოს მე და გიორგი წარგვადგინეს სააგენტოებმა ჩვენმა და ესე იგი მიგვიწვიეს თითო სოლო კონცერტის ჩასატარებლად 6-მა პიანისტმა ჩავატარეთ სოლო კონცერტები მე მხვდაწილად ბედნიერება რომ დამეკრა სამი სერიოზული საფორტეპიანო სონატა მიყოლებით მათ შორის ერთ-ერთი ჩემი საკუთარი საფორტეპიანო სონატა ასევე ბეთჰოვენის პასტორალური ნომერი 15 საფორტეპიანო სონატა და ასევე ბრამსის მესამე საფორტეპიანო სონატა საკმაოდ მძიმე პროგრამა არის რაღაცნაირი მაგრამ ძალიან სერიოზული და ძალიან აქტოვანებული გამოხმაურება მოყვა ჩემს კონტექსტსა და საერთოდ ძალიან დამატებითია. კი, გილოცავ, შენს გილოცავ, გიორგისაც გილოცავ. მინდა რომ კიდევ უფრო მეტი წარმატება და მეტი კონკურსი და მეტი
Piesa, rád to varia, sa interesuje piesa. Vúsuro čoen tau, sa som to rozhodol, rozhodol sa čoen šekni a piesa, čoeni si ja môžem... Tavi sa kme si kete, echa, kedy pikre, mar to piesa, s rád to vám bol svetkina. Chvata šori. Tavi sa kme si kete. A to na ugrat vremie. Chvata šori, čoen guauk, súko, tako je tak, alpor si lebuli, ubrohol tvelo debi, ar sa lia, ma som dám to roz čem tisac, sa vrto pijanú fantazie, da, ausi vrlo čem ok tava zevt. Ek, bada peri adm Ուրովելի մտամ սմենելի սիամունևս Սանդրոնեբերիտես Պալիաշվիրիս կիբատոնով պանտազիիս մոսմենիտ, մագրամ վիդրը սաղամոս կոնցերծ է մողատտամոգիշվենտ, մինդեք թխովորում չյենց բեղջտայինձ է շեգուսրուլով շոպենիս վալսի, իդի մադլովա, Ձիդի մատլովա Սանդրո մարդվացարը չէ ուլեբրիվի զեիմի մոգույցխետ։